საღამომში დობისა, მოგესალმებით უცნობ მაყურებლებო, გაცნობთ რომ ჩვენი სტუდიის სტუმარია პოლიტოლოგის დოქტორი ბატონი ქოჩა ბოკუჩავა, რომელიც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების პერიოდში კოალიცია ქართული ოცნების სენეკის შტაბს ხელმძღვანელობდა. მოგესალმებით ბატონო ქოჩა. საღამომში დობისა, მოგესალმებით სენატელებს, დიდი მადლობა. ბატონო ქოჩა, მე მაინტერესებს თქვენი შეფასება როგორ იქნება არჩევნებთან დაკავშირებით, როგორ ჩაიარა მთლიანობაში არჩევნებმა სენაკში? Senakshi archevnebi zalyan aratanabar pirobebshi chatarda es qela mitsis, mara miukhedavd amisa senakis shtabma shezlo iseti raodenobis khvelis dadeba, romelits artsert opozitsioners arazdros senakis istoriashi ar meughia. Chven migvachnia rom მიუხედავად ისეთი ძიმე სიტუაციისა, რაც ქალაქში ხდებოდა და მთლიანად საქართველოს მასშტაბით, სენატის შტაბს უკან არ დაუხევია და მაქსიმალური შეძლო, რისი შესაძლებლობაც მას მიეცა 2 თვის განმავლობაში. ბატონო გოჩა, თითქმის 4 თვე გავიდა საპარლამენტო არჩევნებიდან და როგორია ამ ეტაპისათვის კოალიცია ქართული ოცნების სენატის ოფისის გეგმები? სამწუხაროდ, ამ პერიოდისათვის არანაირი ცვლილებები არ განხორციელებულა სენატში. აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლილა და უამრავი მოქალაქე მოდის ჩვენთან ოფისში, გამოთქვამს თავის გულისწყრელს. არა და მართლაც ბევრი ამის გაეთება შესაძლებელი იყო. ჩვენ ისეთ სასაუბს არაფერს არ დავპირებებით ამ მოსახლეობას, რომლის შეცვლილება შეუძლებელია. რა ვფიქრობთ ჩვენ მოსახლეობას, რომ მოხდებოდა მოსახლეობის დასახლება, უმთავრესი საკითხი. Და ეს მოხდება ეტაპობრივად. ჩვენ არ ვიხსენებთ პასუხისმგებლობას იმ დაპირებებზე, რასაც გასცემდა კოალიცია ქართული ოცნება. ამისათვის საჭიროა მოგვეცეს მუშაობის საშუალება და როდესაც მოგვეცემა მუშაობის საშუალება, ჩვენ დავამტკიცებთ ყველას, რომ შევძლებთ იმ დაპირებების განხორციელებას. კერძოდ, რაზეა საუბარი? პირველი, ჩვენ ვამბობდით და საერთოდ სენაკი გამოირჩეოდა კენიცით, წითელი აგურის სახლებით და არის ამის საბადო ნოსირში, უნდა მოხდეს აუცილებლად ნოსირში აგურის ქართლის აშენება, ამოქმედება. სენაკი ოდითგანვე იყო ცნობილი წითელი აგურის სახლებით, ამი გამოირჩეოდა სამეგრელოში სხვა ქალაქებისაგან და ამ ტრადიციებს უნდა დავაბრუნდეთ ჩვენ. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს იყო შეფერება კურორტ ბენჯის აღორძინების თაობაზე. არავინ არ ამბობს, რომ სასწაული და რაღაცა 8 საფრთხილიანი სახლების მშენებლობა მოხდება, მაგრამ ნუ თუ ის არ არის შესაძლებელი, რომ 2 საფრთხილიანი შენობა აშენდეს, იწყალი, რომელიც მდინარე ცივში იღვრება და ჩვენ ვიცით, რომ ბენჯი იყო ის, რა თქვია, ყავარჯნების სასაფლაო, ადგილობრივ მოსახლეობასა და საქართველოს მაცხოვრებლებს პირველი ეტაპისათვის შეეძლოთ ჩამოსვლა და რაღაც მასაჟი იქნება თუ რაღაც სამკურნალო პროცედურების ჩატარების საშუალება. ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ სასწრაფოდ უნდა შექმნას კომისია, რომელიც შეისწავლის როგორც ქალაქში არსებული ფაბრიკა ქარხნების თავიდან აღორძინების შესაძლებლობებს, ასევე სხვადასხვა სოფლებში სხვადასხვა დარგების განვითარების შესაძლებლობებს. ჩვენ თუ ვიტყვით, რომ მარტო ამ ბოლო 9 წელიწადია თუ 20 წელიწადია არაფერი არ განვითარებულა, არაფერი არ მომხდარა, ამას ვერ გავაკეთებთ, მაშინ წინ ვერ წავიწევით. ამისათვის საჭიროა ხელება გაგიწებული მუშაობა და უშოთ შესასწავლია ხორში ხომ იყო ეთერზეთების ის, რა ქვია, ქარხანა. თუ ჩვენ არასდროს არ დავთესავთ იქ ვარდებს, ხომ ხარობდა ეს ვარდი იქ, თუ არ წამოვიწყებთ თავიდან ამას, თუ არ შევისწავლით გეჯეჩი იყო მეფრინეულობის ფაბრიკა, შესაძლებელია თუ არა აღორძინდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვიფიქრებთ, რომ ის მოსხობილია, ის განადგურებულია, ის დაშრილია, მაშინ არაფერი არ შეიქმნება. ამისათვის საჭიროა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიქმნას სასწრაფო კომისია, რომელიც შეისწავლის და დადებს დასკვნებს. ამის მიხედვით უნდა მოხდეს ეტაპობრივად ამა თუ იმ დარგის განვითარება და მოსახლეობის დასაქმება. ეს არის ჩვენი ეს იყო ჩვენი უმთავრესი დაპირებაც და ეს იქნება ჩვენი უმთავრესი მიზანიც. სენატი როგორც თავისი ადგილმდებარეობის საკანძო ადგილმდებარეობა უკავია და შესაძლებელია, რომ შეიქმნას სასაწყობო ბაზა. ეს მოსახლეობის დასაქმებისთვისაც ერთ-ერთი ხელსაყრელი პირობა იქნება. ასევე ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარება, ასევე სოფლის მეურნეობის პროდუქტების გადამამუშავებელი, გადამზადებელი ქარხნის აშენება
შეიძლება სხვები და სხვები დღეს ყველაფერს სხვა ვერ ჩამოვთვლით მაგრამ ჩვენი სურვილი არის ძალიან დიდი ასევე განვითარდეს სამედიცინო და სასწავლო დაწესებულებები საშინაო მდგომარეობაში არის სამედიცინო დაწესებულებები სენახში არ და სენახს ყავდა და ყავს არაჩვეულებრივი პლეიადა ექიმებისა და პედაგოგების მათ უბრალოდ ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება მათ ჭირდება დახმარება და იმ პირობების შექმნა რომ იმათაც სათანადოდ შეასრულონ თავიანთი მოვალეობა ასევე მინდა თქვა ერთი რამ აი წლების განმავლობაში თუ შევეხებით თუნდაც საგანმანათლებლო სისტემას ამ მიმართულებით არანაირი დაინტერესება არ ხდებოდა პედაგოგების მიმართ არც სკოლების მიმართ ჩვენი მიზანია რომ მოხდეს სკოლებს შორის შეჯიბრებები გამოვლინდეს სენაკის წლის საუკეთესო პედაგოგი დასაჩუქრდეს ის საუკეთესო სკოლარი იმ დროის ნამდვილად იმსახურებს საუკეთესო მოსწავლე და ეს ხებს შეუქმნის იმის განცდას, რომ შეიძლება მომავალწელს თვითონაც აღმოჩნდეს საუკეთესო პედაგოგის რიგებში, საუკეთესო სკოლის რიგში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნებისმიერი მიმართულებით იმდენი პრობლემაა სენახში შექმნილი, რომ ალბათ გამგეობა მათი 12 საათის განმავლობაში უნდა იმუშაოს, შაბათი დღის ჩათვლითაც, რომ მოახერხოს ამ პრობლემების გადაჭრა. იმიტომ რომ საითაც არ გავიხედავთ, ყველგან ქალაქის ინფრასტრუქტურას თუ მივხედავთ, სხვადასხვა მიმართულებით თუ დავაკვირდებით, ყველგან არის ძალიან ბევრი სამუშაო. და ჩვენ არამარტო საარჩევნო პირდებოდით ამას ყველაფერს, ჩვენ გვინდა რომ დღეიდან მოხდეს ყველაფრის გაანალიზება და მოსახლეობისათვის ინფორმაციის მიწოდება, თუ რას აპირებს კოალიცია ქართული ოცნება. ასევე მინდა ერთი რამ თქვა. Ნებისმიერი ქალაქისათვის საინტერესოა რომ იყოს განვითარებული არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ქალაქს ხდის ინოვაციების ქალაქად. ასევე უნდა იყოს მონიტორინგის სისტემის შექმნა უნდა მოხდეს გამჭვირვალობის მიზნით. მოვიწვიოთ საპატიო სენაკელები, შექმნათ კომისია, რომლებიც განიხილავენ დაუშვათ ამა თუ იმ საკითხს ტენდერის თაობაზე დაუშვათ თქვათ და არავის არ გაუჩნდება ეჭვი ვიღაცამ ნაცნობობით, ვიღაცამ მეგობრობით, ვიღაცამ კიდევ სხვანაირად რომ მიაღწია გამარჯვებას ამა თუ იმ ტენდერში. ასევე უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება ჩვენს თეატრს, რომელიც თავზე გვენდრება, უნდა მივმართოთ ბატონ გორა მოდიშარიას, რომ რავეფრად მოხდეს დაფინანსება და კაპიტალური რემონტი გაუკეთდეს სენაკის თეატრს. თეატრის დასი ბევრ ქალაქს არ აქვს და ეს არის ჩვენთვის საამაყო რომ თეატრის დასის რომ ყავს ესეთი ქალაქი გააჩნია სენაკს. ახლა კიდევ ისე თქვა მინდოდა. ჯერჯერობით ჩვენ შევქმნით აი ასეთი ინტელექტუალთა კლუბი, ახალგაზრდები მოვიწვიეთ, ეხლაც ვაცხადებთ თქვენი ეთერით, ყველა ნიჭიერ ახალგაზრდას მოუწოდებთ, მოვიდეთ ჩვენთან ოფისში, დაწევრიანდეს ამ ინტელექტუალთა კლუბში და ამ ინტელექტუალთა კლუბის დატვირთვა რაში გამოიხატება, რომ ამათმა გაიტანონ ინფორმაცია სენაკზე, თუ სად რა მოგვეპოვება, რისი როგორ მოვიზიდოთ და ინვესტორები და იმ შემთხვევაში თუ ეს ახალგაზრდები, რომლებსაც ხელეწეფებათ ინტერნეტთან ურთიერთობა, მიაღწევენ და შემოიყვანენ რომელიმე ინვესტორს, მაშინ ეს ადამიანები იქნებიან ბონუსით დასაჩუქრებული და მათ გაუჩნდებათ რაღაც ინტერესი. ტოტალიზატორის ნაცვლად ჩვენ ვქმნით აი ასეთ მიმართულებას, რომ ახალგაზრდებმა ტოტალიზატორში კი არ უნდა იარონ, არამედ ინტელექტუალთა კლუბში, სადაც ისინი შეძლებენ რეალიზებას თავიანთი განათლების. რაც შეეხება პირველი მერცხალი უკვე შემოგვივიდა, არის ქართველი ბიზნესმენი ერთ-ერთი ქვეყნიდან, რომელმაც განაცხადა მზად არის სენაკში დააფინანსოს და ააშენოს მინი ჰესი და ჩვენ გვეხარია და რა თქმა უნდა გაუკეთებთ რეკომენდაციას ენერგეტიკის სამინისტროსთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს, ყველაფერს დღეს ვერ ჩავოთვლით, ელემენტარულად თუნდაც აი არის უბნები, სადაც არ არის გაზიფიცირება შეყვანილი. სადაც არის გაზიფიცირებული, იქ ოჯახებში არ აქვს შეყვანილი, ამიტომ გამგეობა უნდა გამოვიდეს, შეხვდეს გაზგამანაწილებელ კომპანიებს, დადოს მასთან ხელშეკრულება, რომ მიეცეს ამ ხალხს განვადებით შეიყვანოს ოჯახებში გაზი. და მაშინ ხალხი თვითონ ნახავს, თუ როგორი ცვლილებები იქნება და მართლაც კოალიცია ქართული ოცნებას შეძლებია თუ არა თავისი დაპირებების შესრულება.
Rač je kdo, kdo je ti rádce, mi dodá, kdo jen schodí, on dodává, že to, bude to lepší. No, rávis, no, gonia, třísatvíz, romori sami, když si parula tuše tak dělá, teď se ten nájrad, mýjak se vendák, má padě to tajen, kandidátura sadvat skáju panen. Dám tvrdá jistro, věravin, koalice kartuli odsne bez gvěrdy savlit, věrsat, věravis, věr gaju pans. Da vím, že tu politiko sobaze, debstavs, tajsi piraduli, unda gadados, Senaki sada, senaki elebis, saketil dreot. Da mašin tu argada debs, da piraduze dramparebs, velapers, meminda matu utkhra, rom აუცილებლად ძალიან ცუდად და სამართლებრივად დაამთავრებენ თავიანთ პოლიტიკურ კარიერას. Და ამიტომ მე მათ კიდევ ერთხელ მივმართავთ. Ნუ გონია ნურავის, რომ ჩვენთან იმდენი ხალხი მოდის, ვერ გძნობენ სენატში ტემპერატურას ვერ ვცნობენ, მაგრამ ჩვენ პილებით ვაჩერებთ ამ ადამიანებს, ვთხოვთ მათ, რომ აუცილებლად მოხდება ცვლილებები მათ და საკეთილდღეოდ და ამას, ვინც შეუშლის სენახში ხელს, მას აუცილებლად გაუჩნდება პრობლემა. Და ამიტომ წინასწარ მინდა მათ ისინი გავაფრთხილო, რომ არანაირ ფარულ შეხვედრებს არანაირი შედეგი არ მოყვება. Დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. Სენატელებს ამ უპრეცედენტო მხარდაჭერისათვის, მე ვგრძნობ მათ მხარდაჭერას, სადაც კი დავდივარ ქალაქში იქნება თუ სოფელში, ვხედავ იმედის თვალებით რომ გვიყურებენ და ჩვენ პირდებით და ჩვენი ლოზუნგია ჩვენ ვართ სენატი და ჩვენ შევცვლით სენატს. მართლაც პირდებით რომ აუცილებლად შევცვლით სენატს უკეთესობისაკენ და ნებისმიერ თქვენთაგან სუხაროდ ეს იქნება სენატში ცხოვრება. ეს არის ჩვენი მიზანი და არა ფულის კეთება, არამედ ხმამაღლა ვაცხადებთ საქმის კეთება. Მადლობთ კი მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო პოლიტოლოგიის დოქტორი ბატონი კოჩაბოკოჩაო რომელიც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს სენეკის არჩევნების პერიოდში სენეკის შტაბს ხელმძღვანელობდა.